სიეს ოჯახი თქვენ გააბედნიერეთ. ახალგაზრდა ქვრივი და მისი სამი მცირეწლოვანი შვილი. მძიმე დაავადმყოფი გოჩასთვის ფონდის მეგობრებმა ყველაზე საჭირო ნივთები განუგზავნეს. სასიცოცხლო დაუცილებელი წამლები, საფენების მარაგი და მოვლის საშუალებები, შპრიცები საჭმისთვის, მილების ტომისთვის, ბინტები და მალამოები ნაწოლებისთვის. ამით მას სიცოცხლეს გაუხანგრძლივა. დიდი ხნის ნანატრის საჩუქარი ეტლი. ახლა დედა შეიძლება მისი სასეირნოდ გაყვანა. იზა მიიღო პლანშეტი, რომელზეც ოცნებობდა. ნიკოლოზ მაკი ველოსიპედი. შეხედეთ, როგორ შეიცვალა სახლი. ძველი დაშლილი საწოლებით ნაგავსაყრელზე გადაიყარა. ახლა ბავშვებს ახალი ორსართულიანი საწოლი აქვთ. დედას და გოჩას კი ცალკე დასადინებელი ადგილი ორთოპედიული ლეიბით. თქვენსავით მათზე არასდროს არავის არ უზრუნია, მეგობრებო. ღმერთმა დაგლოცოთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.